გამარჯობა. მე ნინო სიხარული წევარ, ქართულის მასწავლებელი. ეკრანებთან გიწევთ მესამე კლასელებს. იცით რას ფიქრობდი? რა საინტერესო იქნება თქვენ თვითონ რომ შემომთავაზოთ გაკვეთილი, რასთან დაკავშირებით გინდათ რომ ჩავატარო? ნეტა რას აირჩევდით? Რომელ ტექსტს, რომელ ზღაპარს ან მოთხრობას? შეიძლება ლექს. სხვათაშორის სტუდიაში რომ შემოვედი, რაღაც ყუთი დამხვდა. ნეტა თქვენი მინიშნება ხო არ უნდა იყოს ეს? მოდი ჩავიხედავ, ნახავ რა არის. იქნებ გამოვიცნო კიდეც, რაზე გინდოდათ გაკვეთილის მოსმენა. ნახოთ. ვაუ! რა საინტერესოა. რომელ პერსონაჟს გაგონებთ? მე პეპი გამახსენდა ამ თოჯინის თანახვაზე. ზუსტად ასეთი წითელი ფერის ნაწნავები აქვს აქეთ იქით აპრეხილი. აქ ცვია ლურჯი კაბა. მე მგონი პეპი უნდა იყოს. იქ კიდე რაღაც ნივთები დევს. მოდი ამოვიღებ და ნახავ. ეს ასე. ციგნი. ასტრიდ ლინდგრენის პეპი გრძელ წინდა. რა საინტერესოა? რისი თქმა, ალბათ პეპი გინდათ რომ წავიკითხო. გაკვეთილი პეპისთან დაკავშირებით გინდათ რომ იყოს. რა პრობლემა, თუმცა ნახეთ აქ რაღაც მესამე მინიშნებასაც ხედავ. აბა ეს რა უნდა იყოს? ეს რაღაცა მიხეულ მოხეული ფურცელია და ძალიან გაუგებრად წერია რაღაცები. გამარჯობა პეპ, წერ შენ შვიდიობა ანათებს, ნახე ტომი, წერე პასუხი პეპისგან სალამი, მაგრა ვარ დავბივარ. რა უნდა იყოს? რაღაცა მეცნობა, მაგრამ ვერ ვიხსენებ რა არის. რაღაცა პეპის წერილს გავს თუ არ ვცდები. აა, გამახსენდა. თუ სწორად მახსოვს, ეს უნდა იყოს პეპის პირველი წერილი, რომელიც საკუთარ თავს მისწერა. მოდი დაბა გავარკვიოთ რა ხდება. ან საკუთარ თავს რატომ მისწერა, ან ესეთი გაუგებრობა რატო დაწერა? ჩემთვის ძალიან ძნელი გასაგებია აზრი ამ წერილიდან. მოკლედ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ჩვენი დახმარებაც კი შეიძლება პეპის დაჭირდეს. აშკარად არ იცის წერილი როგორ იწერება. ისე ხომ არ გვეცადა და გვესწავლებინა? იქნებ ეს მინიშნებებიც იმიტომ დამიტოვეთ, რომ გინდათ პეპის დავეხმაროთ? მოკლედ, ყველაფერი შეგვიძლია. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ჭკვიანი დაფა, რომელიც ამ ყველაფრის ორგანიზებაში დაგვეხმარება. მაშ ასე, დავიწყოთ. მოდით ნახოთ, რას შემომთავაზებს ჭკვიანი დაფა. მე თუ სწორად მივხვდი როგორც ჩანს, ჭკვიანმა დაფამ იცის, რომ მე ყოველთვის ჯერ გაუგებარი სიტყვების ახსნით ვიწყებ ხოლმე გაკვეთილს. როგორც ჩანს, წინასწარ შემომთავაზა და გამიმზადა ის სიტყვები, რომელიც გაუგებარი იქნება ჩვენს მოთხრობაში, ტექსტში. ესე იგი, რის ფოტოს ხედავთ? ჩვენ აქ ხედავთ ხუმელს და წერია განმარტება. მოდი აბა წავიკითხოთ, რას ნიშნავს ხუმელი? საჭმლის მოსამზადებელი, გასათბობი მოწყობილობა. მე როგორც ხედავ, ეს ხუმელი შეშისაა. ეტყობა პეპის ასეთი ხუმელი ჰქონდა. აბა შემდეგი ნახოთ. ორი სიტყვა შემოგთავაზა ჭკვიანმა დაფამ. ვილა და ტერასა. რადგან სახლის ფოტოა როგორ ჩანს, ორივე სიტყვა რაღაცა სახლთან დაკავშირებულია. მოდი წავიკითხოთ რა რას ნიშნავს. ვილა, მდიდრული სახლი ქალაქგარეთ. მართლაც ფოტოს დააკვირდით, ხეების მიხედვით თუ ვიმშელებთ, ნამდვილად ქალაქგარეთ უნდა იყოს ეს სახლი. და ისეთი ლამაზია,
ისეთი მდიდრული ნამდვილად ვილას ფოტო დაგვიდო ჭკვიანმა დაფამ. კიდე აქ წერია ტერასაო. გარედან მიშენებული სახურავიანი აივანი. აბა დავაკვირდეთ. ნახეთ, აი ეს ადგილი მიშენებულია. აი ეს აივანი თან გადახურულია. როგორ ჩანს, ტერასა ასეთ აივანს ჰქვია. ნახოთ შემდეგიც. კონვერტი და მარკა. რაო? კონვერტი წერილის ჩასადები ქაღალდის პარკია. დავაკვირდეთ ფოტოზე, აი ეს გახლავს კონვერტი. მოდი ნახოთ მარკა რა არის. პატარა ქაღალდი რაიმე გამოსახულებით. აკრავენ საფასურის გადახდის აღსანიშნავად. ნახე დააკვირდი ფოტოზე. აი აქ გამოსახულებას ხედავ? შეიძლება ნებისმიერი იყოს. ამ შემთხვევაში აქ ერთ-ერთი დედოფლის გამოსახულებაა. და თუ მარკა კონვერტს ახლავს, ესე იგი გასაგზავნი წერილის ღირებულება უკვე გადახდილია და ფოსტალიანი მას აუცილებლად წაიღებს შესაბამის მისამართზე. შემდეგი ფოსტალიონი. ეს სიტყვა ალბათ უმრავლესობამ იცით კიდეც. ეს არის ადამიანი, რომელსაც წერილები მიაქვს დანიშნულების ადგილს, ანუ ჩვენ ვისაც ვუგზავნით წერილს, მასთან მიაქვს. რა საინტერესოა, ნახეთ რამდენი ჟურნალ გაზეთი და წერილი უდევს ფოსტალიონს თავის ჩანთაში. რამდენ ადამიანს გაახარებს ამ წერილებით, ალბათ როცა მიუტანს. კარგი. ნახოთ, ჭკვიანმა დაფამ ახლა რა მოგვიმზადა. ოხ, როგორ მიყვარს ეს ფოტო. ვისაც ფილმი ნანახი გაქვთ, ალბათ იცანით. შუაში რომ ქალბატონს ხედავთ, ეს ქალბატონი პეპი გრძელწინდაა. ეს ანიკა გახლავთ. ეს კი ტომი. მაშასე წავიკითხოთ ნაწყვეტი ამ ტექსტიდან, რომელსაც ამ ნაწყვეტს მე დავარქმევდი პეპის პირველ წერილს. დღეს წამოიწყო ტომიმ. მე და ანიკამ ბებიას წერილი მივწერეთ. ალბათ მალე მივიღებთ პასუხს. ეჰ, მე კი არასდროს მიმიღია წერილი. ამოიოხრა პეპი. რა არის გასაკვირი? შენც ხომ არავის წერ წერილს? იმიტომ არ წერ. ჩამოართვა ტომიმ სიტყვა ანიკას, რომ სკოლაში სიარული არ გინდა. სკოლაში თუ არიარე, როგორ ისწავლი წერას? ნუ რას უკაცრავად, ეწყინა პეპის. ძალიანაც კარგად წერ. იმდენი ასო ვიცი, თუ ასოები არ მეყო, ავდგები და ციფრებს დავწერ. ტომი, რა წერე წერილებში? რა ვიცი პეპი, ზოგი რას წერს, ზოგი რას? სერიოზულად მიუგო ტომი. მე მაგალითად პირველად ბებიას ჯანმრთელობა მოვიკითხე. მერე ჩემი ამბავი მივწერე. მერე ის შევატყობინე, აქ როგორი ამინდებია და არც ის დამვიწყებია სარდაფში თაგვი რომ მოვკალი. გული მტკივა, რომ წერილებს არასოდეს ვიღებ. ყველა ბავშვი იღებს, ყველა ჩემ გარდა. რა კი ბებია არ მყავს? მოდი, მე თვითონ მივწერ ჩემს თავს წერილს. ბები, გააღო ხუმელის კარი. ხუმელი, რა თქმა უნდა, გამორთული იყო და შეიხედა. სადღაც აქ უნდა მედოს ფანქარი, თუ არ ვცდები. ხუმელში მართლაც იპოვა ფანქარი. ისე რა უცნაურია, რა უნდოდა ხუმელში ფანქარს? მაგრამ პეპი ზოგადად უცნაური გოგო იყო და ალბათ ნივთებსაც უცნაურ ადგილას ინახავდა. მთავარია თვითონ თუ იოლად პოულობდა. თორე რა მნიშვნელობა აქვს, სად შეინახავს ადამიანი ნივთს? მისთვის მოსახერხებელი უნდა იყოს შემდეგ ამ ნივთის აღება.
მოკლედ, რაღა ბევრი გავაგრძელოთ. შუაზე გახია ქაღალდის თეთრი პარკი და სამზარეულოს მაგიდას მიუჩნდა. შუბლი შეიკრა და საქმიანი იერი მიიღო. ხელი არ შემიშალოთ, ფიქრობ, გააფრთხილა მეგობრები. ტომი და ანიკამ თამაში დაიწყეს. პეპი კარგა ხანს წერდა. ბოლოს როგორც იქნა დაასრულა წერილი. ოღონდ კონვერტი ვერ იპოვა. ტომი არ დაიზარა და შინ გავარდა კონვერტის მოსატანად. კონვერტს მარკაც მოაყოლა. პეპი კონვერტზე თავისი სრული სახელი და მისამართი დააწერა. პეპი ლოტა გრძელწინდას, ვილა ყიყლიყო. პეპი, რა წერია შენ წერილში? კითხა ანიკა. რა ვიცი, ჯერ ხომ არ მიმიღია. ამ დროს სახლის წინ ფოსტალიონმა ჩაიარა. ბედმა გამიხიმა. სწორედ მაშინ გამოჩნდა ფოსტალიონი, როცა აუცილებლად წერილი უნდა მივიღო. პეპი ფოსტალიონს შეეგება. თუ შეიძლება, ეს წერილი პეპი გრძელწინდას გადაეცით. იცოდეთ სასწრაფოა. ფოსტალიონი ჯერ წერილს დააცქერდა. მერე პეპი შეხედა გაკვირვებულმა. როგორ? შენ თვითონ არა ხარ პეპი გრძელწინდა? რა თქმა უნდა. მაშ მე რაღაზე მაძლევ მაგ წერილს? ვკითხა ფოსტალიონმა. როგორ? მე თვითონ ხომ არ მივუტან ჩემს თავს წერილს? არ ღირს გამოდავებაო, იფიქრა ფოსტალიონმა. და როგორც პეპი მსთხოვა, ისე მოიქცა. მივიდა საპოსტო ყუთთან და ჩაუშვა წერილი. წერილი ძირამდე არც იყო ჩასული. რომ პეპი ელვისებური სისწრაფით მივარდა ყუთს და წერილი ამოიღო. ერთი სული მაქვს, ვიდრე ამ წერილს წავიკითხავ, მიუბრუნდა პეპი ტომისა და ანიკას. წარმოგიდგენიათ, წერილი მივიღე. ბავშვები ჩამოსხდნენ ტერასის კიბეზე და პეპიმ კონვერტი გახსნა. ტომი და ანიკა ზურგს უკან ამოსდგომოდნენ და ისე კითხულობდნენ. წერილში ეწერა. აი დავაბრუნოთ ახლა ჩვენი წერილი. ეს გაუგებრობა თურმე რაც მე წავიკითხე. სწორედ ეს წერილი ყოფილა. სწორად მიმხვდარვარ. გამარჯობა პეპ, წერ შენ, შვიდი ობა ანათებს მზე. ნახე ტომი, წერე პასუხი, პეპისგან სალამი, მაგრა ვარ, დავრბი ვარ. აი თქვენც რომ დაინახოთ ეს წერილი. პეპი გულახდილად უნდა გითხრა, რომ საშინელი შეცდომებია, თქვა ტომმა. ხო პეპი, სკოლაში უნდა იარო და უკეთესი წერა ისწავლო, მხარი აუბა ანიკამ ძმას. არაფერც. ზუსტად იგივე წერია ჩემს წერილში, რაც შენ ბებიას მისწერე. ამიტომაც ეს ნამდვილი წერილია. ჩემს სიცოცხლეში არ დამავწყდება ეს სიტყვები. პეპი ფრთხილად დაკეცა წერილი, კონვერტში ჩადო და დიდი ძველი კარადის უჯრაში შეინახა. სხვათა შორის, მეც ესე სათუთად ვინახავ ხოლმე წერილებს, რომელსაც ხებულობ. და ვიცით კიდევ რა მომეწონა? ძალიან მომეწონა იდეა საკუთარ თავს მივწეროთ წერილი. რატომაც არა. აი მაგალითად ახლა წერილი რომ მივწერო და ჩემს თავს და შემდეგ ერთი წლის შემდეგ წავიკითხო. რა საინტერესო იქნება? ახლა რასაც ვფიქრობ, ერთი წლის მერე ხომ შეიძლება სულაც არ მახსოვდეს. ჩემი წერილი კი ამას გამახსენებს. მე ეს იდეა ძალიან მომწონს. თუ თქვენც მოგწონთ, ხომ არ მიწერდით საკუთარ თავს წერილებს? რაღაც საინტერესო თამაშად მეჩვენება. მაგრამ ახლა ამაზე დრო არ დავკარგოთ. ახლა პეპის ჩვენი დახმარება სჭირდება. და იმისთვის რომ პეპის დავეხმაროთ, უნდა დავაკვირდეთ რა დაწერა არასწორად. პირველი მეპირადად რაც თვალში მხვდება, აბა დააკვირდით თქვენს, სადმე? რომელიმე სასვენი ნიშანს ხედავთ? არც ერთი სასვენი ნიშანი არა. ვერაფით ვერ გაიგებ აზრს, თუ სასვენი ნიშნები არ წერია. ამიტომ სასვენი ნიშნები აუცილებლად უნდა ვიხმაროთ წერის დროს და პეპისაც რა თქმა უნდა იგივეს ვურჩევთ. კიდევ რას ხედავთ? პეპ უწერია. მე ვფიქრობ, ასო გამორჩა.
იმისთვის რომ ასო არ გამოგჩეს ჩვენი ნაწერი აუცილებლად უნდა გადავიკითხოთ ხოლმე, რომ შეცდომები ჩავასწოროთ. მოდით, ვცადოთ ახლა ჩვენ დავწეროთ წერილი ისე, რომ გასაგები იყოს. დავეხმაროთ პეპის იმის თქმაში, რისი თქმაც უნდოდა. საკუთარი თავისთვის. დავიწყეთ. პირველი, რა თქმა უნდა, უნდა დაეწერა. გამარჯობა, პეპი. რადგან ის მიმართავს, თუნდაც საკუთარ თავს ამ შემთხვევაში, აუცილებელია, რომ მძიმე დაესვას წინ. და წინადადების ბოლოში, ალბათ ეს ისეთი ხიარულ ემოციას გამოხატავს, ხო? გამარჯობა, პეპი. შეგვიძლია სახელის ნიშანიც დავწეროთ და ეს სიხარული გამოხატოთ. შემდეგ ტომი მურთხრა, რომ ჯერ ვკითხე ბებო როგორ იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, პეპისაც წერილი უნდა დაეწყო მოკითხვით. როგორ ხარ? რადგან ეკითხება პეპი, ესე იგი ეს კითხვითი წინადადება და წინადადების ბოლოს მართალი ხარ, ყოჩა, კითხვის ნიშანი უნდა დაესვა პეპის. გეთანხმები. შემდეგ ტომინ გახსოვთ ურჩია, რომ შენსკენ რა ხდება ისის დაწერეო, ეს პეპის დაუწერია. ჩემკენ მშვიდობაო. ოღონ ნახეთ როგორ დაწერა. პეპიმ რაღაც ასოები არიცოდა და ამიტომ პირდაპირ ციფრით ჩაწერა 7. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავეხმაროთ მას, რომ მთლიანად სიტყვა დაწეროს. ნახოთ აბა შემდეგი. პეპის ასევე ტომი მურჩია, რომ დღეს როგორი ამინდიაო დაწერეო და პეპი მზედა ხატა, იმიტომ რომ არ იცოდა როგორ დაეწერა ეს სიტყვა. დღეს კარგი ამინდია, მზე ანათებს. აქვე ალბათ უნდა იმის თქმა, რომ ტომი და ანიკა ნახა. ტომი და ანიკა ნახე. და დასასრულს უნდა დაეწერა მოუთმენლად ველი შენგან წერილს, აი ნახე, წერე წერილიო ხო უწერს. მოუთმენლად ველი შენგან წერილს შეხვედრამდე და ბოლოში აუცილებელია სახელი და გვარი მივაწეროთ, ვინც წერილი დაწერა. ძალიან კარგი. მოდი, ახლა საშინაო დავალებასაც წაგიკითხავ. მისერე წერილი პეპის. ამისთვის წერის დაწყებამდე დაფიქრდი, რა მოგეწონა პეპის წერილში. რას ურჩევდი პეპის? რა უნდა იცოდეს, რომ სწორად დაწეროს სიტყვები, წინადადებები? რა უნდა დაწეროს წინადადებების ბოლოს? რას შეუქებდი ნაწერში? პირველ რიგში მიესალმე, მაგალითად, გამარჯობა პეპი. მოიკითხე, როგორ ხარ. შეგიძლია მისწერო შენი ამბები. მისწერე, რომ წაიკითხე მისი პირველი წერილი. დაწერე, რა მოგეწონა მის ნაწერში, რას ურჩევდი. წინადადება შეგიძლია დაიწყო ასე: მე მომეწონა, თუმცა გირჩევ, რომ შეაქე მონდომებისთვის. დაემშვიდობე, წერილის ბოლოს დაწერე შენი სახელი და გვარი. წერის შემდეგ წაიკითხე შენი დაწერილი წერილი ხმამაღლა, თუ რამე გამოგჩა ჩაამატე. შეამოწმე აბზაცი თუ დაიწყე წერა, შეგიძლია გააფორმო შენი ნახატით. სულ ეს იყო. გემშვიდობები, მომავალ შეხვედრამდე.